მისმის რომ ძალიან რთული სიტუაციაა, თუნდაც ხელისუფლებისგან მოსახედიდან ვინაიდან საქმე გვაქვს უზარმაზარ სახელმწიფოსთან, რომელმაც რაც გვით დაახლოებით ორი საუკუნეა რა შედეგებსაც ვიღებთ მათთან არ ვიცი ჭიდილში კარგად მოგეხსენებათ. ანუ შეიძლება სამხრივად რომ შევხედოთ, ეს არ გაღიზიანების პოლიტიკა ვიღაცამ შეიძლება გაამართლოს, მაგრამ არ ვამართლებ მე, ვინაიდან თუ ჩვენ ამბიცია გვაქვს დამოუკიდებელი სახელმწიფოსი, თუ ჩვენ ამბიცია გვაქვს ევროპული და ევროატლანტიკური ორგანიზაციებში გაწევრიანების, ცალსახად ჩვენი პოზიცია უნდა იყოს მტკიცე, მათ შორის ჩვენი რეაქცია თითოეულ იმ დარღვევასა და უკანონობაზე უნდა იყოს მკისიერი. მაგრამ მახსენდება უახლოესი მოვლენები, როდესაც ერთ-ერთ სოფელში რუსმა აგრესორებმა და ხშირად მეორდება ეს გადმოლა ხეს ჩვენი კონტროლირებადი ტერიტორიები, შემდეგ ვითომდა დააკავეს სამართალდამცავებმა ეს პირები და შემდეგ არანაირი პასუხისგებლობა, ყველანაირი პასუხისგებლობის გარეშე გაათავისუფლეს, ხო? ეს სასახად არ მგონია არც დიპლომატიური, არც პოლიტიკური და მით უფრო არც სწორი გადაწყვეტილება, ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ საქმე გვაქვს ოკუპანტ სახელმწიფოსთან, რომელიც ყოველდღურად ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და მთლიანად ქვეყნის რეპუტაციას ლახავს, ხო? და არ ვიცი მე, ჩემი აზრით თითოეული ხელისუფალი, ჩვენი არჩეული ხელისუფალი მზად უნდა იყოს და უნდა შეეძლოს აი ამ პრობლემებთან ადეკვატური, ამ პრობლემის საწინააღმდეგოდ ადეკვატური ნაბიჯების გადადგმა, მათ შორის უფრო მტკიცე, უფრო მკაცრი და ლეგიტიმური სამართლებრივი ნაბიჯების გადადგმა. მათ შორის ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართვა და საერთაშორისო ლობიზმი, რასაც ქვია, და ძალიან ბევრჯერ ევროსასამართლოში ხო, ევროპარლამენტში, ნატოს შტაბ-ბინაში და ასე შემდეგ იმ სტრუქტურებში, სადაც შესაძლებელია გაჟღერდეს აი ეს ჩვენი პრობლემა, მაქსიმალურად ბევრჯერ არის მე ელჩებმა, ლობისტებმა, საგარეო საქმეთა სამინისტრომ და ასე შემდეგ მაქსიმალურად ბევრჯერ უნდა გააჟღეროს. თუმცა ხდება ჩვენ ანსამბლები, ხდება ჩვენ სამიტები, სადაც საერთოდ აღარ არის ნახსენები საქართველოს საქმე, საქართველოს кейსი. შესაბამისად, აი ამ ნაწილში ცალსახად მოვიკოჭლებ საერთაშორისო დიპლომატია, არ ვიცი მე ძალიან ცუ სიტუაციაშია ჩვენს ქვეყანაში, არ ვიცი შემიძლია ჩვენს მოყოლებს და თქვენს კითხოთ, მაგალითად, რომელია თქვენთვის აი ვინ გახსენებათ წარმატებული ელჩი, ხო, რომელიმე, არ ვიცი მე ჩვენს პარტნიორ და მეგობარ სახელმწიფოში, მაგალითად, გერმანიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, საფრანგეთში და ასე შემდეგ. ვერ გავიხსენებთ სახელს და გვარსაც კი ვერ გავიხსენებთ, იმიტომ რომ მათი საქმიანობა ცალსახად არ გაღიზიანების პოლიტიკის გამოძახილია და მხოლოდ და მხოლოდ ერთ სახელმწიფოს სისხლზე ასხამს ეს წყალს.